Резонансული საქმის გაგრძელება ეგრეთ წოდებული call ცენტრების საქმის ფიგურანტთა სია გაფართოვდა. Ბრალდებულთა რიცხვი 7-ით გაიზარდა. Რამდენიმე ადგილზე ერთდროულად ჩატარებული ჩხრეკის შემდეგ დაკავებულ პირებს ტრანსნაციონალურ თაღლითობასა და ფულის გათეთრება შეედებათ ბრალი. Ამჯერად დაზარალებულები შვეიცარიის მოქალაქეები არიან, ზარალი კი საკმაოდ მასშტაბურია. საგამოძიებო მასალების მიხედვით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები კასპში რეგისტრირებული კომპანიის თანამშრომლები არიან, რომლებიც საქართველოში ელექტრონულ სავაჭრო პლატფორმებს ქმნიდნენ და მომხმარებლებს ფინანსურ გარიგებებს თავაზობდნენ. Call centrების საქმეზე გამოძიების მიერ მოპოვებული ამ ფარული აუდიო ჩანაწერიდან ჩანს თაღლითობაში ბრალდებულები დიდი მოგების სანაცვლოდ ადამიანებს კრიპტოვალუტაში სოლიდური თანხის ინვესტირებას როგორც თავაზობენ. Რომელ ვალუტაში ჩავრიცხო თანხა? Ჩვენ მხოლოდ ოფიციალურ ვალუტებს ვაღიარებთ და მინიმალური ინვესტიცია იწყება 2500 ევროდან. მარტივი პროცედურაა 2500 ევროს ჩარიცხავთ შეიძენთ 225 კოინს, რომელიც 2500 ევროს ექვივალენტია. Რამდენ ხანში აისახება? Მომენტალურად როგორც კი ტრანზაქციას დაასრულებ. Call centrების საქმეზე შესაძლოა ბრალდებულთა წრე გაფართოვდეს უახლოეს პერიოდში სავარაუდოდ პროკურატურაში დაკითხვაზე დაიბარებენ კომპანიის 1997 ოთო და ბიჭების დამფუძნებელს და 100%-იანი წილის მფლობელ ოთარხიზამ ბარელს. Სწორედ ამ კომპანიის თანამშრომლები არიან თაღლითობის და ფულის გათეთრების ბრალდებით დაკავებულები, რომლებსაც გუშინ სასამართლომ აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. Როგორც კომპანიის დამფუძნებლის ოთარხიზამ ბარელის ადვოკატი ამბობს, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ფიქტიური დამფუძნებელი იყო და შეპესეს რეალური საქმიანობის შესახებ არაფერი იცოდა. მას ჰქონდა ინფორმაცია, რა საქმიანობდა კომპანია? არ ვიცი. Კომპანიაში არის დამყოფი? ეგეც არ ვიცი, როდესაც თვითონ მივად დაკითხვაზე, გამოკითხვაზე, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად მაშინ მიაწვის ინფორმაციას გამოძიებას, თუ რამე ინფორმაციას ფლობს. არსებული ინფორმაციით, კასპში რეგისტრირებულ ოთარ ხიზამბარელს კომპანია მისმა მეზობელმა, ასევე კასპელმა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილმა თანამშრომელმა, იოსებ მჭედლიშვილმა დააფუძნებინა, რომელიც რეალურად მართავდა კომპანიას. იგი დაკავებულ 7 პირს შორისაა. ამავე კომპანიაში ოფის მენეჯერის თანამდებობა ეკავა ერთ-ერთ დაკავებულს ნონა ფარეხელაშვილს. მისი ადვოკატის განცხადებით ფარეხელაშვილს ორგანიზაციული საკითხების მოგვარება ებარა და კომპანია რა საქმიანობდა არ იცის. რაც შეეხება მისი დაცვის ქვეშ მყოფ კიდევ მეორე პირს, ისრაელის მოქალაქეს ელზა დავის. ადვოკატის განმარტებით მას კომპანიაში არანაირი სტატუსი არ ჰქონდა და ოფისში ნამყოფიც არ იყო. ის კომპანიის ოფის მენეჯერის თანაკლასელი და მეგობარია. ადვოკატის ინფორმაციით, დავი ისრაელში ცხოვრობს და საქართველოში პერიოდულად ჩამოდიოდა. ბოლოს 2 თვის წინ ჩამოვიდა. იგი საქართველოში უძრავი ქონებების შეძენით და გაყიდვით იყო დაკავებული. მხოლოდ დავი არაა დაკავებულ 7 პირს შორის ისრაელის მოქალაქეა ასევე ლევან კობახიძე. ამ კომპანიის საქმიანობის შესახებ ჯერჯერობით კომენტარს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ რეალურად საქმე რადგანაც მოცულობითია, სრული ინფორმაცია არ მაქვს და გამოვარო რაღაც ფარეხიშვილი რას ამბობს, რა ევალებოდა მას, რა მხოლოდ ორგანიზაციული საკითხების გადაწყვეტა, რაც არის კომუნალური გადასახადების გადახდა და ასე შემდეგ. შეპესე 1997 ოთო და ბიჭები 2023 წლის 27 ივლისს დაფუძნდა. ამ მონაწერში იურიდიულ მისამართად კასპია მითითებული, დამფუძნებლად კი ოთარ ხიზამბარელი. ტრანსნაციონალური თაღლითური call ცენტრების წინააღმდეგ გამოძიება პროკურატურას ამ კომპანიის დაფუძნებამდე მაისში აქვს დაწყებული. გამოძიების დაწყების საფუძველი ამჯერად შვეიცარიის საგამოძიებო ორგანოს მიმართვა გახდა. სწორედ შვეიცარიის მოქალაქეები არიან დაზარალებულები. პროკურატურის ინფორმაციით, ჯგუფის წევრები ქმნიდნენ სხვადასხვა საფირმო სახელწოდების ელექტრონულ სავაჭრო პლატფორმებს. ვებ-გვერდების გამოყენებით ტოვებდნენ სანდო საინვესტიციო კომპანიების შთაბეჭდილებას და დაზარალებულებს სხვადასხვა სახის სარფიან ფინანსურ გარიგებებს სთავაზობდნენ. შემდგომში კი დაზარალებულების კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების მოტყუებით დაუფლებას და გათეთრებას ახდენდნენ. აღნიშნული გზით ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები თაღლითურად დაეუფლნენ შვეიცარიის კონფედერაციის მოქალაქეების კუთვნილ რამდენიმე მილიონ შვეიცარიულ ფრანკს, ხოლო შემდგომში თაღლითურად დაუფლებული თანხებისათვის კანონიერი სახის მისაცემად მოახდინეს ხსენებული თანხების მათივე კონტროლის ქვეშ არსებულ საბანკო ანგარიშებზე განთავსება და ჩართვა ეკონომიკურ ბრუნვაში, მათ შორის უძრავი ქონებების შეძენის გზით. Გამოძიების მიერ ყადაღად დაედო ბრალდებულების საკუთრებაში არსებულ 5 მილიონ ლარამდე ღირებულების უძრავ და მოძრავ ქონებას. ეს არის ოფისებია. თავს ზოლის I გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთი call ცენტრი მიცკევიჩის 27B-ში მე-6 და მე-7 სართულზე იყო განთავსებული. პროკურატურის თანამშრომლებმა ჩხრეკა ჩაატარეს ასევე პეკინის 9 ნომერში მდებარე 77 ბინაშიც. ეს ბინა ახლა დაკეტილია. Თქვენს გაგესაუბრა პროკურატურა? ხო, ვინ ცხოვრობს უბრალოდ ასე. და თქვენ რა ინფორმაცია მიიღეთ? არაფერი არ ვიცი, არ თვალით არ ვნახე. მოხსენები ცხოვრობდნენ თუ? არ ვიცი. ადვოკატების ინფორმაციით კომპანიის დაფუძნებიდან 9 თვეში 16 მილიონიანი ფინანსური ბრუნვა ჰქონდა შეპესე ოთო და ბიჭებს. შვეიცარიელი მოქალაქეების ზარალი კი 2 მილიონ 800.000-მდე შვეიცარიულ ფრანკს შეადგენს. ძიების ფარგლებში სულ 5-6 კომპანია ფიგურირებს. ისრაელის მოქალაქეები და დაზარალებული უცხოელი პენსიონერები ფიგურირებდნენ BBC-ის გახმაურებულ გამოძიებაშიც, სადაც მთავარ ფიგურანტად თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი იყო დასახელებული. კოლცენტრების საქმეზე გერმანიის მოთხოვნით სომხეთში ცოტა ხნის წინ დააკავეს კეზერაშვილის ბიძაშვილი მიხეილ ბენიამინი, რომელიც BBC-ის გამოძიებაშიც ფიგურირებდა. ასევე გერმანიაში კოლცენტრების საქმეზე Get Financial Group-ის იურიდიული მრჩეველი და 15%-ის მფლობელი ისრაელის მოქალაქე დავით ბარელის მიმართ ზებნა გამოცხადდა და გერმანიამ ექსტრადირების მოთხოვნა რამდენიმე ქვეყანას უკვე გაუგზავნა.